მოგესალმებით, მეგობრებო. ისევ ცოტა ისეთ ეგზისტენციალურ, ფილოსოფიურ, ასტროლოგიური ვიდეო მინდა შემოგთავაზოთ. წინასე დავდე იდეოდა, ფაქტორად მისი გაგრძელება მინდა გავაკეთო ახლა. გვქონდა წინა ვიდეოში საუბარი, საერთოდ პერიოდები, მაგალითად სატურნის პერიოდში, როცა რაღაც დიპ ფეიქი, ანუ რაღაც შინაგანი ტრამვები და შინაგანი ტყუილის გაშიფრა ხდება ფაქტიურად. და სატურნის პერიოდებში, დიდი დაბრუნების პერიოდში, უფრო შვიდწლნახევრიან პერიოდში, ჩვენ მე რასაც ვაკვირდები ჩემი გამოცდილებით, ვხედავ ჩვენ ნენელა როგორ გვაიძულებს სატურნის პერიოდი, რომ მოვაკვაროთ ჩვენი ქვეცნობიერი პრობლემები. და მან არის რაღაც ისეთი მომენტები, ცოტა მიჭირს ხოლმე დეტალური საუბარი, იმიტომ რომ ეს ძალიან პირად გამოცდილებებს ეხება, მეგობრებო. და მაგიტომ ახლა ჯგუფური ტრენინგები, სადაც მაქვს ხოლმე, იქ ბევრად უფრო გახსნილი ვარ, ბევრად უფრო ვსაუბრობ, ვთქვათ, მაგალითებზე და უფრო ვაცნობიერებინებ ხალხს, რაზე მაქვს ხოლმე საუბარი. ესე, როცა ვიდეოს ვრდებ, მიჭირს ღიაობა. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან გახსნილი ვარ და ძალიან ბევრ რაღაცას ისე გიზიარებთ, არის რაღაცები, რაც ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია ამ დროს, მაგრამ ცოტა რთული არის ხოლმე, ხო, ამის გადმოცემა. და ისიც იმიტომ, რომ აქ ჩვენ შეიძლება აი რაღაც კომბინაცია გითხრათ და ინდივიდუალურად ცოტა სხვანაირად მუშაობთ ეს. და როცა ჩვენ მაგალითად ჯგუფურ ტრენინგებში ვართ და უკვე ვხედავ, ვისთან მაქვს საქმე, ყვება თავის პრობლემას, უკვე ინდივიდს ვხედავ და მანდ უკვე შემიძლია შევარჩიო ის მოდელი, ის ისტორია, რომელიც მისთვის არის შესაბამისი, ხო? და აი ესე, როცა საჯარო ვიდეოები არის, ცოტა მიჭირს ესე შაბლონურად საუბარი, იმიტომ რომ ვიღაცამ შეიძლება ცოტა სხვანაირად გაიგოს, ხო? ანუ ჩემი სასწორი იუპიტერი ძალიან ცდილობს, რომ ყველას მოარგოს ინფორმაცია და არ იყოს სუბიექტური რაღაც მომენტებში. Ну, ესე რო ვთქვათ, მაგრამ რაზე მქონდა ახლა გუშინ საუბარი, გუშინ ჩავწერე ეს ვიდეო, გუშინ დაიდო, შეგიძლიათ ნახოთ. და აი როცა კარმულ ასპექტებზე საუბრობ, როცა ეგზისტენციალური, ფილოსოფიური ხედვა ის, ცოტა მაღალი ხედვიდან რო შევხედოთ ჩვენ სამყაროს, ხო, ჩვენ ცხოვრებას ბოდიშით, მე რასაც ვაკვირდები ჩემ პრაქტიკაში, რასაც ვხედავ, ხა წარმოგიდგენთ, თითქმის ყოველდღე მყავს ადამიანი პირად რუკაზე და ჩვენ გავდივართ ძალიან ინტიმურ, ძალიან მნიშვნელოვან ტრამვებზე თუ სხვა სხვა ცხოვრებისეულ მოვლენებზე, ძალიან მნიშვნელოვან სიღრმისეულ საუბარს. და აი ასტროლოგობა, ასტროფსიქოლოგია, ეს არის ფსიქოთერაპია ფაქტიურად, როცა ადამიანი ძალიან შინაგან სამყაროს ეხები. მანდ როგორც ადამიანი არის ძალიან გახსნილი, მე ძალიან გახსნილი ვარ ხოლმე, ეს ჩემგან თან ვიწერამ ჩანაწერს და ჩემგანაც რა ბევრი ამას არ გააკეთებს, მაგალითად ისეთ გახსნილობას. მაგრამ ეს ორივე მხრიდან არის, ეს მეგობრებო, ის ადამიანის მეხსნება, მეც ძალიან მეხსნები და ძალიან ისეთ სხვანაირი ურთიერთობა გვაქვს ხოლმე. და აი მან ძალიან ბევრ რაღაცას ვსწავლობ მე თვითონაც, ძალიან ბევრ რაღაცას ვხედავ, თუნდაც ის რასაც თეორიაში ვსწავლობდი, პრაქტიკაშიც ამას ვხედავ. და აი რა ხდება ისეთ, რომ აი როცა ვამბობ ხოლმე ელიტის ფეიქს, მე რას ვაკვირდები, მაგალითად ხა თუ არ ახსენ მაგალითი, ცოტა ბუნდოვნად ჟღერს ხოლმე. აი როდესაც ავიღოთ, შავი მთვარე არის ვერძის ზოდიაქოში, ხომ? და ნუ ფეიკი რა არის? ადამიანი ცხოვრობს ამ დროს მარტო, საერთოდ არავინ არ ჭირდება, ეს შაბლონს გიყვებით, ხო? აი სულ მარტო არის რა და ანუ ცხოვრჩია, ან ამ ქვეყანაში ქმარიც აკიდებული ყავს, ცოლიც აკიდებული ყავს სიტყვაზე, ან შვილები, ან დედა, ან мама, ანუ აი ძალიან ისე მაგრად განან. და ფეიქს რას ვამბობ ხოლმე, იცით, რომ შეიძლება ჩვენ ლიტის ზონაში რაღაცას ვაკეთებთ, მაგრამ შინაგანად ძალიან გვიჭირს ამ ყველაფრის მიღება. როცა ქვეცნობიერი, ანუ არაცნობიერ მეზე მაქვს აქ საუბარი, ჩვენ სიღრმეზე, ქვეცნობიერი მე ამას არიღებს. ეს ძალიან დაფარულად, თორე არის ხოლმე ესე გამხატულად, ცნობიერად რო არიღებენ სიტყვაზე, რომ მე ძალიან მიჭირს, გაუბივარ ყველაზე მეტად მარტოობას, ხო? საერთოდ აქტიური და პასიური შავმთვარე რო გვაქვს, ხო? პასიური შავმთვარე, ეს არის ძალიან ქალური ენერგია არის, წარმოიდგინეთ, შავმთვარეზე მორიდებული ლიტი ვერძი, მაგალითად ჩუმი, არავის უშლის ხელს, ცოტა შიშარა, უნდა აღიარებს ამას, რომ შიშარა რაღაცებში ფრთხილია, თქვათ, აქტიური ლიტი ვერძიერი ეს ადამიანი, რომელიც არის კონფლიქტური, არის აი აქ ლიდერის მანტიაში, რო ვმე ვარ, რაცა ვარ
და აგრესიულებიც არიან ხოლმე, ხო? და ლიტილომებსაც ახასიათებთ ეს ან აგრესიული, გაბრაზებული მე, ან პირიქი ძალიან თავმდაბალი, აი მელი მონროს ტიპაში, ან პრინცესა დაიანას ტიპაში, ხო? ისეთ მოგზალებულები, ეს პასიური ენერგია არის. მაგრამ ლირიცე რატო ლაპარაკობთ? ყველაზე არაცნობიერი ჩვენში არის ლიტის ენერგია. სატურნიც არის ტრავმები, ფსიქოლოგიური და შიშები, მაგრამ ცოტა ზედა ცნობიერში, ხო? და აი როცა არის მაგალითად აი ეს დაგროვილი რომ ჩვენ აი ვერძი მყავს სიტყვაზე, შავი მთვარე. და აი გუშინაც რო საუბრობდი, როცა ადამიანმა იცხოვრა, მაგალითად ყველაზე მარტო იყო ყველაზე სერიოზულ დროს. ან ის ძალიან მარტო გრძნობდა თავს, ოღონ ნეგატიური ველი იყო და მისმა არაცნობიერმა მემ დაიჭირა მარტოობაში თავი. ძალიან ისე მარტივად რო გითხრათ. აი ეს არის ხოლმე, როცა შავმთვარე არის ვერძის ზოდიაქოში. მე მაგალითად როცა მყავს ელენა ვერძში, მე ჩემ არაცნობიერთან მუშაობდი და შავმთვარე ყავს მორიელში. და აქ როგორ განვითარდა, იცით, რომ წარმედგინეთ, ყველაზე კარგად ვიყავი, როცა მარტო ვიყავი ხოლმე, სულ მარტო, აი ჩემ ხელში რო იყო პროცესები. აი ყველაზე კარგი, სიმშვიდე, სტაბილური, ყველაფერი კარგად იყო, როცა ვიყავი მარტო. და როგორც კი ხვებზე ვიყავი დამოკიდებული მორიელი, იქ ყველაფერი ირეოდა. და იქ განვიცდიდი მე ტრავმებს. ოღონდ ირეოდა ეს ჩემ სუბიექტური ხედვა არის. ჩემთვის იყო ძალიან ტრავმული ხოლმე, როცა ხვებზე ვიყავი დამოკიდებული. და სულ თან აი ისე მიდიოდა ხოლმე ცხოვრება, რომ არ მიმართლებდა, იცით, ჩემ გაგებაში, ჩემ წარმოდგენებში. წარმოდგენით, ახლა როგორც კი ხვებზე ვიქნები დამოკიდებული, იქ ყოველთვის ჩამრთვება ეს ტრავმა. ყოველთვის ჩემი არაცნობიერი ეცდება იქიდან გაიქცეს. და აი ადრეც მოვყევი ერთ-ერთ ვიდეოში. ხა იმიტომ არის ესეთ გახსნილი, რომ აი თუნდა ცხოვებზე როცა ლაპარაკობ, იქ შენც უნდა იყო გახსნილი, ხო? რომ ესეც უშიშრობა არის ხათაშორის, ესეც ის არის რაღაც შინაგანი, რომ აი არ მიშინია მე ვიყო გახსნილი და ჩემი სისუსტეები თქვა სიტყვაზე. და აი ადრე მოვყევი ის ნიცაში რომ დავიკარგე ზღვაში კატერით არა სკუტერით. მარტო, საერთოდ მარტო ბნელდებოდა, თან ცივდა და მე დავქრივარ მარტო და როგორც კი მეხვდი რომ დავიკარგე. საერთოდ ყველა რომ დაიკარგა თვალთახედვიდან და მოვიხედე და შუა ზღვაში ვარ. ისეთი ბედნიერი გავხდი. არ შემეშინდა საერთოდ და როცა მარტო ვარ, არაფრის არ შემეშინია, მაგრამ ზუსტად ეგ სიტუაციაში ჯგუფთან ერთად რო ყოფილიყავი, მე შეიძლებოდა ძალიან უსიამოვნოდ მეძნო თავი. ოღონდ თუ ჩემზე არ იქნებოდა ეს ჯგუფი დამოკიდებული, რა თქმა უნდა. აი ეს არის ტრავმა, მეგობრებო. და როგორც კი შევდივარ მაგ სიტუაციაში, თუ მარტო ვარ, აი თან ესეცი საშრი იყო, არც ბენზინი ვიცოდი რამდენი ქონდა ამ სკუტერს. თან ძალიან სპორტული სკუტერი იყო, სახით დავიზიანე მე ამ ტალღებზე ხტუნაობით. კიდე ცალკე იყო. აი ესეცი სახით დავდიოდი მე სურათებში თან ბედნიერი. და აი როგორც კი მარტო რჩები, იქ მეძლება აი სრული უშიშრობა და ზუსტ ანუ იმდენად იმედი მაქვს ჩემ თავის რომ მე ყველა სიტუაციას დავძლებ. იქ ოკეი ვარ. როგორც კი შევდივარ იქ რომ მე სხვაზე უნდა ვიყო დამკიდებული. შანსი არ არის. აი შანსი არ არის მე იქ კომფორტულად ვიყო. არავის არ დაუჯდები უკან სკუტერზე. მე თვითონ ამ მოტოციკლეთს მე თვითონ ვატარებ, მაგრამ გვერდზე არავის არ დაუჯდები. ფაშეს კარგიც არის ეგ რაღაც ხრივ. მანქანას მე თვითონ ვატარებ, ყოველთვის გვერდზე არავის არ დაუჯდები. ეს არის ტრავმა. აი, რასაც იმ დღეს ვლაპარაკობდი მეგობრებო. ეს არის უბრალოდ და ხდება აქ არაცნობიერში გადასვლა. მუშაობა ამ ტრავმასთან და ეხლა მე რო შევდივარ თუნდაც ხვებთან ურთიერთობაში, ხო? აი, სხვაზე უნდა ვიყო დამოკიდებული, ხო? ადრე იყო როგორც ეს საერთოდ შეშდებოდი. ანუ არაფერს არ ვაკეთებ და ველოდები, როდის წავა ეს ხალხი, რომ ისევ ჩემ ხელში ავიღო პროცესები. და აქ რომ მოხდა გაცნობიერება, მე სად ვუშვებ შეცნობებს, ახლა ძალიან მოკლედ გიყვებით, მაგრამ ეს იყო 12 წლის განმავლობაში ამაზე მუშაობა. არაერთ ჰიპნოზზე, არაერთ თერაპიაზე, არაერთ პრაქტიკებზე, აი ნუ წარმედგინეთ, ხო? ძალიან ბევრი წელი მუშაობდი ამაზე. და მე ერთ რაღაცას მივხვდი, ეს ვერძი და მორიელი ერთად უნდა ვამუშაო. ანუ ხვებთან რომ ვარ, ხვებზე დამოკიდებული, იქ ვერძის შავთო. ეს არის საერთოდ სხვა უნარი. არ ვიცი, ნენელა უნდა ვისწავლო ეს თემა არის. ან წლების წინ მივხვდი, რომ ეს არის ჩემი თავარი ნეგატივი. ერთ-ერთი მოხელ ცოტა ისე კიდე გეუბნებით ზედაპირულად გიყვებით, მაგრამ მე ვისანაც მუშაობდი, ხა მე ამ მეთოდზე წლები ამუშავდა, სხვათა შორის აი
ჩემ ცოტა ესეთი უნდობლობა სხვადასხვა პრაქტიკოსების მიმართ იყო ხოლმე სულ ეს, როცა ადამიანს არ უნდა ასე ღრმა ჩავიდეს თავის თავში და ის რაც ნეგატივი აქვს იმას პოზიტივად ასახებს, ესეთი ხალხი ჩემთვის არ იყო ხოლმე მაინც ამით საინტერესო მართალი რომ გითხრათ და ცოტა ესეთ შეშარ ხალხსაც ეძახი ხოლმე, როცა არ გინდა მთავარი გამოწვევა შენ თავთან ჩაატარო და ამიტომ ნუ აი ასტროლოგია ამიტომ მიყვარს, რომ ისეთ რაღაცას განახებს, რომელიც ცოცხალი თავით არ დავინახავთით, მაგრამ არის ხალხი, რომელსაც ამას არ უნდა ასტროლოგიის მიხედვითაც არ უნდა ამის დანახვა. და როგორც კი ამას ხედავ, მე უკვე აღარ მაინტერესებს ხოლმე ესეთი ადამიანები. ადამიანებზე კი არ გეუბნებით, აი არის მნიშვნელოვანი რაღაც ხერპლი გავიხოთ. თუნდაც მე რო შევხედე ჩემ ტრავმებს, რომ აქ არ ვარ კარგად, ხო? აქ არ არის ჩემი ენერგეტიკა ჰარმონიულად, ესეც ხერპლი არის. ესეც არის, რომ მე რაღაც არ გამომდის, რაღაც სწორად არ ვიცი და ეს ოკეია, იმიტომ რომ ყველას აქვს თავისი ესეთი სუსტი ზონები, მაგრამ დანახვა არის უბრალოდ სიძლიერე, როცა ჩვენ ხედავთ, სად გვაქვს პრობლემა და ვიწყებთ ამაზე მუშაობას. სრული სისუსტე არის, როცა ჩვენ არ გვინდა ეს ყველაფერი დავინახოთ და გვეშინია. ჩემი აზრით ესეთი არის. იმ დღეს უბრალოდ ამაზე მქონდა საუბარი, რომ აი როცა ლილიც უყურებთ მეგობრებო, ეს არის აი დიდი ფეიკი. ჩვენ რეალურად იქ არ ვიცით, როგორ მოვიქცეთ. სწავლობთ ნენელა, ესე იგი, მაგალითად როცა არის ცოტა ისე უნდა გითხრათ, მაგრამ აი ძალიან დაუმუშავებელი შავმთვარე ლომში მაგალითად ან მეხუთე სახლში, აქ შეიძლება ინდივიდუალიზმის პრობლემა ქონდეს ადამიანს, ანუ ვერ ხედავდეს საკუთარ თავს მეხუთე სახლში, მე-11 სახლს ხრთავს პოტენციურად, ანუ სოციუმში იკარგება ადამიანი და ფეიკი არის ის, რომ მასთან დიდი ამბიციები აქვს და თან ამ დროს არ ჯერა საკუთარი თავის და ესეთ მისაღებია, რომ ეს ოკეია, ყველას გვაქვს ესეთი პრობლემა და ის თუნდაც ლომის შემთხვევაში, რომ აი მე ლიდერი მინდა ვიყო, აგრესიულ ლილიტ ლომს გეუბნებით, აი ეს იანური ტიპის, რომ აი ყველგან თვითონ უნდა ჩანდნენ, ყველას უნდა აწუხებდნენ, აი ეს მამაკაცური, ქალებსაც აქვთ ეს უკვე მამაკაცური შემაწუხებელი ენერგიაც, რომ ყველას აწუხებენ, ეს არის პრობლემა, ხო? და უნდა ვაღიაროთ ჩვენ, რომ თუ მინდა ადამიანებს უყვარდე თან, ხო, უნდათ ეს ან დიდი სიყვარული. მაშინ მეც უნდა შემიყვარდეს ჩემი თავი, როგორიც ვარ ისეთი და რაღაცნაირად განვითარდე, ხო? და აი ამ ფეიკიდან ამოსვლა არის აი სატურნის პერიოდები, ის ან ვარ ამოვდივართ და ჯიუტად ბოროტდებით სამყაროზე, ბრაზდებით. აი ყოველას მიმართ ისე, ანუ მთელი ცხოვრება ვატარებთ აი ამ აგრესიას, რომ არ გვინდა ჩვენ შევხედოთ ჩვენს პრობლემას. ან სატურნის პერიოდებში ჩვენ ვახელთ თვალს და უღრმავდებით, რომ უი, მე რაც მეგონა მთელი ცხოვრება, ის არ ყოფილა ესე და საერთოდ სხვანაირად ყოფილა. ანუ მე კი არ მინდა რომ ყოველას უყვარდა, მე არ მიყვარს ჩემი თავი და საერთოდ არც არავინ არ მიყვარს. ეს ძამძიმე გამოვლენაში არის, უფრო ლაითი გამოვლენა. ეგ შეიძლება სენას ენერგიაზე იჯდეს ადამიანი, როცა უნდა ამ პრობლემის მოგვარება, ოღონდ არ იცის როგორ, ხო? აი თუნდაც ჩამთარე ვერძებზე რომ ვამბობდით, აი ხლა ადამიანი რომელსაც აქ თითქოს ყველაფერი აკიდებული თავის თავზე, მაგრამ სულ სასწორის ენერგიაში გარბი, სულ უნდა ვიღაცებზე იყოს დამოკიდებული, რეალურ გადაწყვეტილებებს უფრო სხვები იღებენ ვიდრე ის და ქვეცნობიერად არ იღებს თავის დამოკიდებლობას, ანუ ეშინია საკუთარ თავთან მარტო დარჩენის ლილიტ ვერც. ჩემ შემთხვევაში პირიქით, ყველაზე მეტად მე შინია სხვებზე არ ვიყო დამოკიდებული და ყველაზე კარგად ვარ, აქედან მოდის მე ჩემი რესურსების უაზროდ ფრანტვა, მირჩევნია მე გავუკეთო ვინმეს რამე ვიდრე მე გამიკეთონ. აქ ბალანს ვარ ღვევ და აი ვცდილობ ვისწავლო ეს, რომ ესე არ ვიყო განიავებაზე საკუთარი ენერგიის. და ამ შემთხვევაში აი ზუსტად ეს არის სასწაული, ხო? ამას უნდა შევხედოთ თვალებში ამ პრობლემას, აი თუნდაც ვერძის შემთხვევაში უნდა ვაღიაროთ, რომ ჩვენ ძალიან გვიჭირს, მიუხედავად იმისა, რომ მარტო ვართ, ბევრ ამის ვაკეთებთ, ანუ თითქოს განსხვავება არ არის ელენასა და ლილიტს შორის, ესე რომ შევხედოთ, ხო? და ლილიტის ხალხი უფრო თითქოს ენერგიულები ვართ ჩვენი ლილიტის ზონაში ვიდრე ელენას ხალხი, მაგრამ ძირში და სიღრმეში რომ ჩავალთ, ჩვენ ქვეცნობიერში ეს არის ტრამვა, არ ვიცით აქ სწორად როგორ მოვიქცეთ, ძალიან გვიჭირს. და როგორც კი ამას დავინახავთ და ეს ხერპლიც არის, რომ მაგალითად ლიტვერძებს ყველაზე მეტად ეშინიათ საკუთარი თავის, რომ მარტონი დარჩნენ სადღაც და ილუზიას ქმნიან ვითომ მარტონი არ არიან და არა, აი მასია ყველაფერი აკიდებული და სიამდვილეში ეს ფეიქი არის და მე კარმული კვანძები ერთვება სატურნ
ირთვება, მთელი რუკა ირთვება ამ ყველაფრის გარშემო, ხო, მეგობრებო? და სატურნის პერიოდში აი ამ ფეიკებისგან ხდება გათავისუფლება, შანსი გვეძლება. ან დავინახავთ ამ ყველაფერს, ან ჩავიდებთ აგრესიას, და აგრესიას სინამდვილეში არ მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი თავის მიმართ, მეგობრებო. ჩვენ ყველა თუ ვინმეზე ვბრაზდებით, ჩათვალეთ, რომ თქვენ თავს ველაპარაკებით. მეც როცა გაბრაზებულ ვარ ვიღაცაზე, აი რაღაცას არ ვპატიობ, ან გაბრაზებული ვარ თერაპიებზე, ჰიპნოზზე, რომ ჩაღრმავებ ვარ, სინამდვილეში საკუთარ თავზე ვიყავი გაბრაზებული, რომ რატო ვენდე ადამიანს, რატო მიყვარდა ეს ადამიანი, ესე ძალიან რომ ერე, ესე ძალიან მეწყინა სიტყვაზე, ხო, ეს ჩვენ თავთან გვაქვს პრობლემები, მეტი არავისთან. ყველაზე მთავარი და რაც უფრო მეტი აგრესია გვაქვს ჩვენ თავის მიმართ, მით უფრო ბევრი პრობლემა გვაქვს დაგროვილი, ხო, ანუ მით უფრო დაუხურავი გვაქვს ჩვენი ტრავმები და ჩვენი შეხედულებები. და აი აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის გაზრდა, სულიერი გაზრდა, და სულიერ გაზრდას უყურებ მე ესე პირადად, რომ აი დავინახოთ ჩვენი ფეიკი, ჩვენი ილუზიები და შევხედოთ თვალებ შემ ყველაფერს, და ამის შემდეგ იწყება უკვე წინსვლა, ძალიან სერიოზული წინსვლა, ძალიან დიდი განვითარება და აკვყავს რეალურად ლიმიტი უფრო მაღალ დონეზე. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ გამოსყიდვა ხდება საკუთარი თავის მიუღებლობის, საკუთარი თავის სუსიყვარულობის სიტყვაზე. და ნელა ნელა აკვყავს ყველა პლანეტას გარკვეულწილად მაღალ დონეზე. ნელა, ძალიან ნელა, მაგრამ ვიცით სად უნდა ვიმუშაოთ. და აი ეს არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აი ვისაც უყურებ ხოლმე, აი ისეთი განცდა მაქვს, რომ აი მეც ეგ მქონდა რაღაც ზონაზე, რომ გვეძინა, აი გვძინავს და სხვა ცხოვრობს თითქოს ჩვენ ცხოვრებას, და ხელში არა გვაქვს პროცესები აღებული. და ჩემთვის პირადად ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს გაგიზიაროთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წელი არის ამ სფეროში ვარ, ბევრ რაღაცას ვაკურდებოდი, ბევრი რამ აქ შესწავლილი, და მე ამას ვხედავ დღეს, ვარტო დღეს არა, მთელი წლების განმავლობაში ვხედავდი, მაგრამ უბრალოდ ვრწმუნდებოდი სულ ყოველ ესეთ ყოველ წელს უფრო მიღმავდება ის, რომ ეს პრობლემა ადამიანებს ჩვენ ძალიან სერიოზულად გვაქვს. და არის ორი რამ, ან ჩვენ ვნებდებით და ამ ფეიკს მიყვებით, ან ჩვენ ვიბრძვით და გამოვდივართ ამ ფეიკიდან. და აი მე მაგალითად სუესა მაქვს, რომ უნდა ვიყოთ ძალიან შიშრები, ძალიან ძლიერები შინაგანად, და არ უნდა შეგვეშინდეს არაფრის დანახვა, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი და ზუსტად მჯერა, რომ ყოველთვის შეიძლება შევცვალოთ ცხოვრება, ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ ჩვენზე არის დამოკიდებული. უნდა მოусმინოთ საკუთარ თავს, აი ამ სამთვარე თავის სახლით მაგალითად გააცნობიეროთ, სატურნი გააცნობიეროთ, ასპექტებიც გააცნობიეროთ, რომელიც ყველაფერი რეალურად აი მთავარ ღრმა ტრავმას არტყამს. და ეს ტრავმარი არაცნობიერი, მეგობრებო, რა, როგორ შეისრუტა სამყარო ბავშვობის გზავნილებში, როგორ დაინახა სამყარო ადამიანმა, სად იყო უფრო პოზიტიურად, სად იყო უფრო ნეგატიურად, ხო? აი თუნდაც მეცხრე სახლზე რო ლაპარაკობ ხა ჩემი გამოცდილებით, ხო? ძალიან პატარაობიდან ვსწავლობდი, აი გარე სამყარო, აი იმდენად მაინტერესებდა უცხოეთი, იმდენად მაინტერესებდა სხვაგან რა ხდება, სხვა ცნობიერებაში რა არის. აი ადრე უყვებოდი, მე 12 წელს ვიყავი, ღამებს ვათენებდი ხოლმე რადიოს უსმენდი. ნუ ხა რომ რამდენი წლის წინ იყო, 93-ში იყო ეგ პერიოდი, 93 წელს დაახლოებით, 92-13 წლებს შეგეუბნებით, ღამე გადიოდა რადიოში ესეთი კლასიკა როკის, დორსები, ზეპელინები, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. და აი მან მერე ყვებოდნენ ხოლმე ისტორიებს, და აი თითქოს თავიდან მთელი განათლება მომცათქო ამ რადიოში, რომ უსმენდი პატარა გოგო, რომელმაც დამაახლოვა თითქოს გარე სამყაროსთან. და აი მაშინ იყო პირველად, რომ აი გამფართოვდა ცნობიერება, რომ აი ამ ჩემი პატარა რაღაც საშუქი არ ქონდა, არაფერი არ იყო. და წარმოიდგინეთ, საღამოობით ვიკრიბებოდით ხოლმე მეზობლებით, ცეცხლსვანთებდით, თვეობით არ იყო ხოლმე შუქი, ცეცხლსვანთებდით. და 94 წელს, 95-ში იყო ეს პერიოდი, 13-შიც, და კარტოფილებს წავდით, სითბო სხვაგან არ იყო, და მარტო ზეზუში დანთებულ ცეცხლზე მთელი უბანი ვთვებოდით ხოლმე, და რაღაც ხელს ჩაისვამდით, და ამ შემდეგ როცა ნუ ცუბიძეზე ვცხოვრობდი ბავშვობაში, და
შუა ცენტრში ესე გვიწევდა ხოლმე ცხოვრება და მთელი ჩემი პატარა ბავშვობა აი მასე გავიარეთ 15 წელი, 14 წელი, 16 წელი, სულ ის წლები ძალიან რთული იყო. და ერთადერთი ჩემი აი ამ პრობლემებისგან, ხა ვერ გეტყვით რომ მე აქ ვისტრესებოდი და ვიტრამებოდი, პირიქით ძალიან მეყვარდა ეს ურთიერთობები, მეზობლები რომ ჩამოდიოდნენ და სულ რა იყავა, ჩაი, ჭორაობა, დეჩემიც ძალიან ისეთ კომუნიკაბელური იყო ხოლმე, მთელი მეზობლების დეჩემი პატრონობდა და აი ამ წლებში ერთადერთი იყო ხოლმე ამ რადიოს რო უსმენდი. და ხვდებოდი გარეთ რა ხდებოდა. თან ხა პოსაბჭოთა ქვეყანა იყო ჩვენი. ახალ დანგრეული იყო ეს კომუნისტური რეჟიმი და აი მაგ დროს ყველაფერი იყო ძალიან მიუწდომელი, ახლა რო არის ისე არისო. და აი მაგ რადიოთი დავიწყე, აი ოღონდ ჩემი რაღაც საიდუმლო სავით იყო რა, ახლა არავის არ უყვებოდი, არავინ არ იცოდა და მთელი ღამე დილამდე ვათენებდი და უსმენდი რაღაც სასწაულ მუსიკას, თავისი ისტორიებით, როდის კონცერტები ჰქონდათ, რა მეરે ცოტა ისე საუბრობდნენ ხოლმე და მაქენა და აი დავინტერესდი მუსიკით მეરે. და ფაქტიურად აი უცხოელებმა მასწავლეს აბსოლუტურად სხვა სამყარო. და აი ეს იმდენად პოზიტივა მარტო ვიყავი ჩემ თავთან ხო მაშინ და ეს ერთ ფრაგმენტს გიყვებით, მაგრამ აი მაშინ წამოვიდა ჩემში ეს პოზიტიური რაღაც გაფართოებაზე, აი იქით რა ხდება, იქით რა ხდება, აი რაც უფრო შორს არის რაღაცა, მეთ უფრო საინტერესო არის, რაც უფრო თან ძალიან ცნობის მოყარე ვიყავი ბავშვობიდან და აი ეგ მომენტი მქონდა ძალიან აქტიურად, ქვეცნობიერად მახსოვს დღეს ძალიან კარგად, როცა უცხოეთში ვარ ხოლმე. განსაკუთრებით მარტო 10 დღე ვიყავ ერთხელ ლონდონში მარტო და სურამდენიმე წლის წინ და ფანტასტიურად გრძნობდი თავს და ის სულ მარტო კამ შემოვიარე მთელი ქუჩები და ძალიან მომწონდა ეს ყველაფერი და სულ მახსენდება ის პერიოდი პატარა რო ვიყავი და აი მთელი სამყარო თითქოს მერე ციგნების კითხვა დავიწყე მაგასახში რელიგიები სხვადასხვა კრიშნაიდოებთან დავდიოდი მაგასახში და აი ძალიან მივედმოვედე უკვე აი ამ გარეთ რა ხდება, სხვა რელიგიებში რა ხდება. შტაინერის კითხვა დავიწყე 12 წლისამ დაახლოებით და აი უცებ გაფართოვდა ჩემ ცნობიერება, ანუ ყოველ შემთხვევაში მაინტერესებდა. აი ეს ამას ვამბობთ ხოლმე, როცა სელენას ზონაზე ვლაპარაკობ, ცოტა გრძლად გამომივიდა, მაგრამ მე მგონია თქვენთვისაც მაგალითებით უფრო საინტერესოა, იმიტომ რომ ცოტა ვცდილობ ხოლმე, რომ ესე გახსნილად არ ვილაპარაკო, იმიტომ რომ აქ კონტექსტი ძალიან ერთი მხრიდან არის, ხო ხვდებით, მთლიანობაში ყველაფერს ხარმა არ ვიტყვი, ხო და დროც არ გვეყოფა. და აი ცოტა არ იყოს თქო სხვანაირად გაგებული ან არაზუსტად გაგებული და ვერიდები ხოლმე, მაგრამ მე მოусმინე სხვათაშორის სამ ვიდეოს გარეთ ჩავწერე და მიხვდი რომ რაღაცა ცოტა ბუნდოვანი იყო და ცოტა აი პირდაპირ ინსტრუმენტები იყო საჭირო რომ მომეცა თქვენთვის და ამიტომ ცოტა ისე ვრცლად გამომივიდა, ცოტა რაღაცებიც გამახსენდა ჩემი ბავშვობიდან, მაგრამ მახსოვს ერთხელ სკოლაში მაგ პერიოდში შტაინერს კითხულობდი და ეს ბუდიზმი მქონდა წაკითხული რა იყო და კრიშნაიზმი და გამომიყვანა მასწავლებელმა და ყვებოდი ლექცია ჩავატარე, 13 წელს ვიყავი მე მგონი, მაშინ ლექცია ჩავატარე რა არის ინკარნაციები, რა არის სულიერება, რას ამბობს ეს ციგნი, რას ამბობს ეს ციგნი და მასწავლებელი ძალიან სერიოზულად მისმენდა კითხვებს, მისმამდა და მართლა ინტერესო რომ თალი კლასი მისმენდნენ და მართლა აი პატარა გოგოს სერიოზულად მე რომ თავდებოდა ეს გაკვეთილი, მასწავლებელს გავყავდი, ფანჯერასთან ვიდექით ხოლმე და სერიოზულად კითხვებს მისვამდა. ისტორიის მასწავლებელი იყო მე მგონი, აღარ მახსოვს, ახეზე მახსოვს, მაგრამ რას მასწავლდა არ მახსოვს და სერიოზულად მეკითხებოდა, ჩაიწერე რა წიგნებს კითხულობდი, სადუნა მენახა და აი ამ ყველაფერს ძალიან სერიოზულად დიდივით უყვებოდი მასწავლებელს და რაღაც სულიერებაზე და ინკარნაციებზე ველაპარაკებოდი და ნუ იქ ის წერია, აქ ეს წერია, იმას კი არ ამბობდი რომ აი ეს ისეა, აი რა ესე წერია, ესე წავიკითხე ჩემთვის საინტერესოა და ესე ლექციებს ვატარებდი ხოლმე 13 წლის ასაკში და აი ეს მომენტი არის რომ მართლა მაგ პერიოდში ძალიან ინტერესდებოდი პროსულიერი ლიტერატურით, სულიერი ცოდნით ესე რომ ვთქვათ და ასე რომ მე ახლა ახლა თქვენ დროსაც გიზიარებთ, აქ ბავშვობიდან ვარ ამ ზონაში, ოღონდ ისე ჩემს ახლო მეფს ახლო ადამიანებთან და არა ესე გაფართოებულად. პრინციპში ახლა ძალიან ვიწრო წრეში გიზიარებთ ამას, იმიტომ რომ ვცდილობ რომ ცოტა ისეთი პრივატული ის იყოს ჩვენთან ატმოსფერო. მოკლედ ეს მითხოთ და მე თქვა თქვენთვის, იმიტომ რომ უსმინე მე ამ ჩანაწერს ცოტა
კონკრეტი კაკლდა. ველოდები თქვენგანაც კითხვებს, რა გაინტერესებთ, რამდენად გაიგეთ, რაც ვილაპარაკე პირველ ვიდეოშიც, რამდენად გაიგეთ და მგონია რომ უფრო სწორგეზე შეხედავთ, აწი უფრო თქვენ რუკას, თუნდაც ამ ინფორმაციებით უფრო მიხვდებით, რაზე მაქვს საუბარი და იცოდეთ ყოველთვის, რომ ეს არის ტრამვები, სელენა, სონარი, ეს სად ვიყავით ყველაზე კარგად, სად გვაინტერესებდა, სად ფართოვდებოდით, სად პოზიტიური ემოციები გქონდა, ჩამთვარე ეს არის სად ნეგატიური ემოციები გქონდა და სად ტრავმა მივიღეთ. და მერე ეს გადადის ზოგჯერ ხა ზოგს აქვს ისე გაქანებული, რომ უკვე სხვებსაც უშლიან ხელს, ზოგს ძალიან აი ესე ჩაკეტილად ინურად, ხო, აი თავის თავში რომ იკეტებიან და არავლენენ ამ ენერგიას, მაგრამ იმას არ ნიშნავს, რომ არ ცხოვრობენ ამ ენერგიას და საჭირო არის ამას შევხედეთ თვალებში, შევხედოთ გავაცნობიერეთ და ეგრევე გვარდება, მეგობრებო, როგორც კი ამას ვაცნობიერეთ და ვწალობთ სწორად მოქმედებას ამ ზონაში და მოკლედ ეს იყო დაგემშვიდობებით. დიდი ვიდეო არ გამომივიდა, მაგრამ იმედია თქვენთვის ბევრი სიმთქმელი იყო და დროებითავა.